ოპოზიციამ ახალი დავალება მიიღო. ოპოზიციური პარტიების ნაწილი, რომლებიც თვითმმართველობის არჩევნებს ბოიკოტს უწყადებს, ბოიკოტის რეჟიმში დარჩება. სანდოს წყაროს ინფორმაციით, პარტია ლელო არჩევნებისთვის $15 მილიონ ქვეყნის გარედან მიიღებს. ხაზარაძე ჯაფარიძის პარტია საარჩევნოდ $50 მილიონს დახარჯავს. რაც წყაროს ინფორმაციით, როგორც ლელოში ამბობენ, მინიმალური შედეგისთვის საკმარისია. დავალება მიღებულია პარტიებში, როლები განაწილებული. მიუხედავად ამისა, ოპოზიციურ ვერდზე ერთმანეთს ისევ უპირისპირდებიან. საკითხზე კეთდება პოლიტიკური შეფასებებიც. პოლიტიკური პროცესის ნორმალიზაცია და ხელისუფლების ლეგიტიმაციის მცდელობა ნამდვილად იქნება უდიდესი დანაშაული. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ამ გადაწყვეტილებას ეს ადამიანები არ მიიღებს. ვისზე დადო ფსონი იმ ეგრეთ წოდებულმა ევროპამ, რომელშიც აღარაფერი ევროპული აღარ არის, როდესაც აი ამას უყურებ, ხომ? ვისზე დადო ფსონი და ვინ დადიოდა საარჩევნო კამპანიაში, რომელი ქვეყნის ელჩები იყვნენ ჩართული პირდაპირ იმისთვის, რომ მოიყვანათ ხელისუფლებაში ვინ? სააკაშვილი და მისი ხელის პოლიტიკოსები, მათ განაჩენი საკუთარ თავს გამოუტანეს მაშინ, როდესაც ხელი მოაწერეს საკუთარი ხალხის წინააღმდეგ უცხო ძალების ინტერესის გატარებას. მაშინ დაღუპეს თავი როგორც ქართველებმა, მაშინ დაღუპეს თავი როგორც პოლიტიკოსებმა, როდესაც დადგნენ ამ გზაზე, ისე რომ არც 15 მილიონი ურჩევნის და არც 115 მილიონი, როდესაც გვაქვს საქმე ანტიქართულ მოძრაობასთან. როგორ შეიძლება საქართველოში გაიმარჯვოს ანტიქართულმა ჯგუფებმა? ეს ხო გამორიცხულია. როცა არიან მარიონეტები უცხო ძალების, საბოლოო ჯამში მათ არავინ არაფერს არ შეეკითხება და როგორც რასაც დაავალებენ, ზუსტად ისე მოიქცევიან, მისცემენ მილიონებს დახარჯავენ, მისცემენ თეთრებს და ამ თეთრებაცაც კი მზად იქნებიან, რომ შეასრულონ დავალებები. ჩვენთვის სულ ერთია ესენი მიიღებენ თუ არა არჩევნებში მონაწილეობას, რაც შეეხება განხეთქილებას რადიკალური ოპოზიციის პარტიებს შორის, ამას აქვს ერთ-ერთი მიზეზი, ეს არის სისუსტე. რადიკალური ოპოზიცია არის რადიკალურად დასუსტებული, თუ არ ჩამოშორდა ეს ხალხი, აბსოლუტურად რეპუტაცია გაცვეთილი ხალხი. ქართულ პოლიტიკას ჩვენთან სრულფასოვანი დემოკრატიული სისტემა ვერ შედგება. ამიტომ სწორი მიმართულებით ვითარდება პროცესები, ჩვენი დაპირება იყო, ჩემი დაპირებაც ის, რომ ჩვენ გავანეიტრალებდით ამ რადიკალურ პოლიტიკურ ძალებს ქართულ პოლიტიკაში და რა თქმა უნდა ეს დაპირება უნდა შესრულდეს და ეს დაპირება თავისთავად არის პრინციპული მნიშვნელობის იმისათვის, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ ჩამოყალიბდეს ჯანსაღი დემოკრატიული პოლიტიკური